Leiboriste bitenist aripis mosalodnil momedebas aprotesteben, Shromis partiis ukmaqopleba akhal kanonsats ukavshirdeba, romlis mikhedvitats mosakhleobas qvela aripis erti kvitrit erdroulad gadakhda mouzevs, rats isedats mzime sotsialur fonds kide upro daamzimebs. Leiboristebis aktsias Telasis teknikuri direktori gamoixmaura, Mamuka Kobalias ganzxedebit Telasi kanonit dagisrebul movaleobebs asrulebs, rats shexeba aripebs 2015 წლამდე ის უცვლელი დარჩება. Დღეს ჩვენ უცხადებთ უკანონო კრიმინალ პრეზიდენტს. Ან უკან წაიღე ეს შენი გამოგონება, ან ხალხი განწარებული გამოგათრევს კაბინეტიდან. Ასევე ჩვენ მივმართავთ აი ამ რუსულ კომპანიას, რომელიც საკაშვილთან არის შეკრული. Თუ არ იქნებით ჭკვიანად და გააგრძელებთ მოსახლეობის ძარცვა დაყაჩაღებას, ისეთივე ბედი მოგეწევათ, რაც დაემართა ლეიბორისტული პარტიის მიერ ამერიკულ კომპანია AES Telas, როდესაც ის გავაძევეთ აქედან. Რაც შეეხება Telas-ის სამხარეო ტარიფს ელექტროენერგიაზე. Არანაირი ტარიფის ცვლილება დაგეგმილი არ აქვს Telas. Ჩვენ ამის შესახებ რამოდენიმეჯერ გავაკეთეთ განცხადება ადრინდელ პერიოდშიც. 2015 წლამდე Telas-ის სამხარეო ტარიფი ელექტროენერგიაზე არ შეიცვლება. Შესაბამისად ჩვენ არანაირი განაცხადი ტარიფის მომატებასთან დაკავშირებით მარეგულირებელ კომისიაში არ შეგვიტანია და არც ვაპირებთ ამის გაკეთებას.